საქართველოს პარლამენტის მიერ ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილების თანახმად რეგიონში სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში გადასახადის შემოღება კანონით იკრძალება. ბათუმის ბაღებში უფასო სწავლება 2 სექტემბრიდან დაიწყო. ბაღების გაერთიანებაში, სადაც ამ დრომდე დირექტორის თანამდებობა ვაკანტურია, აცხადებენ, რომ ქალაქის მერიამ თანხა სრულად დაფარა. მოსაზრება იმის შესახებ, რომ ცვლილება შესაძლოა ბაღებში ბავშვთა კვებაზე უარყოფით და დაისახოს მცდარია, აცხადებს ბათუმის მეოთხე საბავშვო ბაღის დირექტორი. მისი თქმით, საკვების მოწოდებასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ გარკვეული ხარვეზი არსებობდა, რაც უკვე მოწესრიგებულია. შეგახსენებთ, რომ ბაღების გაერთიანების 2013 წლის ბიუჯეტი 7.903.160 ლარს შეადგენს. 2014 წლისთვის კი მათი ბიუჯეტის გაზრდა 9.581.485 ლარამდე იგეგმება. საკვების თვალსაზრისით ცვლილებები არ მოყოლია, ვინაიდან მუნიციპალიტეტმა იზრუნა იმაზე, რომ შული წირობების შემონატანი სრულად დაეფარა და შესაბამისად ჩვენს ბიუჯეტს ამ მხრივ არაფერი დააკლებია. ვინაიდან 773.322 ლარი გადმოირიცხა ჩვენს ბიუჯეტში და შეივსო სრულად იანვრამდე 2013 წლის ბიუჯეტი სუსტად განსაზღვრავს იმ კვებისათვის საჭირო თანხას, ზოგადად მომსახურებისათვის საჭირო თანხას, რაც ჭირდება ქალაქის სამუშაო ბაღებს. 2 სექტემბერს გაიხსნა პირველი სასწავლო დღე, იყო ყველანაირად იყო მობილიზებული, როგორც სამზარეულო ბლოკი, არანაირი ცვლილება, ისევე სამჯერად იკვება, ისევე ის რაციონია, რომელიც ბავშვებისთვის აუცილებელია. ჩვენი შებულების პერიოდში რომელიღაც საკვების მომწორებელი ფირმას, რომელსაც ჰქონდა ტენდერში გამარჯვებული ფირმა, რაღაც ხელშეკრულება დაურღვევია, ამან განაპირობა ცოტა რიგი უზუსტობა, მაგრამ სასწავლო წელი დაიწყო ყველანაირად მოწესრიგებული.